ჩვენ ყოველ წელს ვარჩევთ ხოლმე რეგიონებს, იმიტომ რომ ყოველთვის ვცდილობთ რომ მაქსიმალურად გავიდეთ თბილისიდან, რადგან ძალიან ცენტრალიზებული არის ხოლმე დედაქალაქში ყველა ღონისძიება მეტნაკლებად და ეს ბევრი ლოჯისტიკასთან არის დაკავშირებული ცხადი რეგიონების დაფარვა და ეს ფესტივალი ექსკლუზიურად მხოლოდ რეგიონებისთვის არის არასდროს ჩატარებული თბილისში და ესე ვაპირებთ რა ჩავირჩიეთ იმიტომ რომ წელს ნუ ერთ-ერთი არის ის რომ გარემოსდაცვითი საკითხები ჩვენი საქმიანობის ერთ-ერთი მთავარი მიმართულება და ამ მიმართულებით წლებია ვმუშაობთ და 70-ზე მეტი ინიციატივა გვაქვს დაფინანსებული გარემოსდაცვითი საკითხების შესახებ და წელს ფოკუსირება გავაკეთეთ რაჭაზე იმის გამო რომ ბევრი გარემოსდაცვითი პრობლემა წარმოიჭრა, მათ შორის რაჭის ტყეების გასხვისება იყო ბოლო ყველაზე ისეთი ცნობილი საკითხი და გვინდოდა რომ რაღაცნაირად დაგვეფარა და ასევე გაგვეგო ის რა გენდერული ასპექტები აქვს ზოგადად ბუნებრივი რესურსების ექსპლუატაციას გასხვისება იქნება თუ რამე სხვა და ამ კონკრეტული საკითხის რაღაცნაირად გაშლა გვინდოდა და აი ამ საკითხს ოდნავ მოგვიანებით ისევ დაუბრუნდებით თუმცა იქამდე მინდა გკითხოთ როგორც ვიცი სხვადასხვა აქტივობა გაქვთ დაგეგმილი ამ ფემფესტის ფარგლებში აი ამ აქტივობებზე უფრო დაწვრილებით რომ გვიამბოთ ხო ფემ ნუ რადგან ფესტივალი არის ამ მხოლოდ ეს საკონფერენციო თემებით რომ არ შემოფარგულიყავით რომელიც არის პანელ დისკუსიები და ხსენებები, რომელიც ეხება როგორც ბუნებრივი რესურსების გამოყენებას, ისე გარემოსდაცვითი სამართლიანობას ამ საკითხებს და მათ კვეთას გენდერულ საკითხებთან, ასევე გვექნება ესეთ დასასვენებელი აქტივობები, რომელიც შუალედებში იქნება ჩასმული. ერთ-ერთი არის მაგალითად ნათელა გრიგალაშვილის ფილმების ჩვენება, რომელიც სპეციალურად ჩვენთვის გადაიღო და ეძღვნება ზუსტად ესეთ ბუნებრივ მოვლენებს და ელემენტების სახელები აქვს ჰაერი, წყალი, მიწა და ცეცხლი. ერთ-ერთი მათგანი მიწა სწორედ რაჭის ტყეების გასხვისებაზე გვიყვება ზუსტად ქალის პერსპექტივიდან, ადგილობრივი ქალის პერსპექტივიდან, მასზე რა გავლენას ახდენს ეს საკითხი. ასევე გვექნება ესეთი ჰილინგად ცნობილი ეს დალხენა დავარქვით ქართულად ვთარგმნით და დალხენის სავარჯიშოები სა აქტივობები ისეთი დასასვენებელი მაგალითად ერთ-ერთი არის ხენელების აჭარაში ძველი თაობის წარმომადგენლების ზეპირი ისტორიების შეგროვებიდან მიღებული რაღაცა წერილობითი ილუსტრირებული წიგნი, რომელიც უკვე დარჩება და შეინახება, ეს ახება აჭარაში გავრცელებული ეს სალხინობელი სცენარების გამოყენებას, რასაც წინა თაობები იყენებდნენ სამედიცინო დანიშნულებით თუ რამე სხვა. ძირთად ხო ესეთი ლონდა საუბრისას ჩვენ წაღან ვახსენეთ რომ წლევანდელი ფესტივალის ფოკუსი არის ძირითადად გარემოსდაცვითი საკითხები. აი ამ საკითხს მინდა ისევ რომ მიუბრუნდეთ, მათ შორის როგორც ვიცი ბუნებრივი რესურსების ექსპლუატაციის საკითხი გენდერულ ასპექტებზე იქნება. რამდენად არის მნიშვნელოვანი გარემოსდაცვის სფეროში ქალების როლი და ამ მიმართულებით როგორი ვითარებაა საქართველოში? პირველ რიგში ის უნდა ითქვას, რომ ზოგადად ქალები არათუ გადაწყვეტილების მიღების პროცესში ნაკლებად არიან ხოლმე ჩართული ან საერთოდ არ არიან ჩართული. არამედ განხილვებშიც ნაკლებად მონაწილეობენ ხოლმე, ეს რაღაც წინასწარ განსაზღვრული საზოგადოებრივი წმენა წარმოდგენებით არის ძირითად, რომ დომინირებენ კაცები. და ეს ნიშნავს იმას, რომ ის ასპექტები, რომელთანაც უშუალო შეხება ქალებს აქვთ და მათი აბსოლუტურად განსხვავებული პერსპექტივები ნაკლებად აისახება ხოლმე სხვადასხვა გადაწყვეტილების მიღების დროს. და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ეს ხმა იკარგება და საბოლოოდ ნახევარ პოპულაციაზე, ანუ რასაც ქალები წარმოადგენენ, აისახება უარყოფითად, იმიტომ რომ არ არის გათვალისწინებული. მაგალითად, ამ ფილმში, რომელიც ვახსენე უკვე,
ნათალა გრიგალაშვილის რესპონდენტი საუბრობს ძალიან ყოფით, ძალიან ყოველდღიურ მისთვის მნიშვნელოვან ნაწილზე, რას ნიშნავს ის ტყე, რომელიც გასხვის და მისთვის, რომ იქ სხვადასხვა მცენარეებს, მურაბებისთვის, კომპოტებისთვის, ყოველდღიურ რაღაცებს მოიპოვებს და ეს მისთვის და მისი ოჯახისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე ნაკლებად არის საქართველოში ამაზე აქცენტი, რომ ბევრი საკითხი გარემოსდაცვითი ქალებზე ახდენს განსაკუთრებულ გავლენას, უფრო მეტად ვიდრე მაგალითად კაცებზე. ეს ნაწილობრივ ბიოლოგიით არა იხსნება, იხსნება სოციალური როლებით, რომელიც განსაზღვრულია, რომ მაგალითად ქალი არის ოჯახში საკვების მომზადებაზე, ბავშვების მოწესრიგებაზე, რიცხვაზე, დალაგებაზე პასუხისმგებელია და შესაბამისად მაგალითად წყლის რესურსი საერთოდ სხვანაირად მოიხმარება ქალების მიერ, ვიდრე კაცების მიერ. ან ვინც იყენებს მაგალითად კერძების მოსამზადებლად ან განსათბობად შეშას, ღუმელს, მასზე ეს ნამწვავის ზემოქმედება უფრო მეტია, იმიტომ უფრო ახლოს მას ქალებს უწევთ ყოფნა, ვიდრე კაცებს, რომლებიც მაგალითად სახლში ნაკლებად არიან და მუშაობენ. ანუ ეს საკითხი კითხები რეალურად არის ძალიან მნიშვნელოვანი იმისთვის, რომ გადაწყვეტილების მიღების დროსაც იყოს გათვალისწინებული, ან უბრალოდ დისკუსიაში ჩანდეს, იმიტომ რომ ძირითადად მიიჩნევა, რომ ნაკლებად მნიშვნელოვანია ეს სახლის საქმეების შესახებ, რომ ქალებმა ისაუბრონ, თითქოს არ არის მნიშვნელოვანი, არ ძალიან ყველა ვიცით, ეხა სახლი რამდენად მნიშვნელოვანია და იქა ორი საქმეები და ამიტომ ხო ეს ქალების გავლენაზე იქნება ძირითადად ფესტივალი და აი ხმების გაჟღერებას შევეცდებით და ჩვენ თვითონაც იმიტომ ჩავდივართ ხოლმე რეგიონებში, რომ ჩვენც ნაკლებად გვესმის ეს ხმა და გვინდა რომ უკეთესად მოусმინოთ ადგილობრივებს. ონდა ძალიან